კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდა და მე შეგახსენებთ, რომ თქვენს მე დაუყურებთ ობიექტივის ღამის სტუდიას ანი კიკნაძესთან ერთად გადაცემის ამ ნაწილში ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ ფონსა და მდგომარეობაზე ვისაუბრებთ კარჩის დამფუძნებელთან ტარიელ ზივზივაძესთან ერთად. დიდი მადლობა ბატონ ტარიელ სტუდიაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში მინდა ზოგად ფონზე დავიწყოთ საუბარი, რა მოცემულობა გვაქვს ეხლა ინფლაციაზე მიმდინარეობს საუბარი, ძალიან ისეთ რთულ მდგომარეობაში აღმოუჩნდით იმდენად, რომ პრემიერ-მინისტრმა გააფრთხილა უკვე სების ხელმძღვანელი, რომ როგორღაც ვითარება დასტაბილურდეს. შესაძლებელია თუ არა, როგორღაც ვითარება რომ დასტაბილურდეს და ხომ არ დააგვიანდა პრემიერ-მინისტრსაც და გონეტაძესაც ამ საკითხზე ზრუნვა. პირველ რიგში დიდი მადლობა ანა მოწვევისათვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ალბათ ყველა საინტერესებს, საერთოდ ამ სიტუაციიდან არის თუ არა გამოსავალი და რა შეიძლება იყოს გამოსავალი. დაახლოებით იგივეა გვეშველება რამის მკითხულობენ. აი ხელს თუ გავაზრებთ გვეშველება ესეთი მდგომარეობა ხა. მე საერთოდ მიყვარს ხოლმე ადამიანებისთვის გასაგებენაზე ახსნა, ასე ვთქვათ, შეიძლება რთული თემების და ვიტყვი ასე ჩვენი ეკონომიკა უჭირავთ კბილებით. რას გულისხმობ? ყველაფერი კეთდება ჩემი აზრით და შეფასებით, ხა და საიდან მომდინარეობს შეფასება ისიც რომ გასაგები იყოს მაყურებლისთვის პატივცემულობა, ჩემი ერთ-ერთი საზრუნავი ეს არის. უკვე მე-7 წელია მაქსიმალურად მოგიწოდოთ რომ იყიდოთ ხარისხიანი ქართული ნაწარმი, ვინაიდან მე პირადად ვთვლი და არა მხოლოდ მე, რომ როცა ქართულ პროდუქციას ვყიდულობთ, ჩვენ დასაქმებას ვზრდით რეალურად, წარმოებას ვავითარებთ და ორივე ერთის გადასახადს და ამით ძლიერდება ქვეყანა. ეს არის ჩემი საზრუნავი, ყოველდღიურად წარმოებლებს ველაპარაკები, საქმიან ხალხს, რომელიც ძალიან პრაგმატული ხალხია და რეალურად აფასებს მიმდინარე მოვლენებს და აზრიც მიყალიბდება უბრალოდ რიცხვებთან ურთიერთობა მიყვარს და ვაანალიზებთ მდგომარეობას. და გეტყვით ასე, ეკონომიკა უჭირავთ კბილებით, ინფლაცია უჭირავთ კბილებით, რათა ლარის კურსი სამიან ნიშნულს არ გადაცილდეს. ვინაიდან ეს თუ მოხდა, უკვე ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური ზღვარი, საით გააჭენებს მე ლარი და ჩვენი ეკონომიკა ღმერთმაიცის. ტარიელ, როდესაც საუბრობთ, რომ ეკონომიკა გვიჭირავს კბილებით, ამის განპირობებელი ფაქტორები ბუნებრივია, ბევრი არსებობს. ის, ვინც ხელისუფლებაშია, გვეუბნება, რომ ამას ძირითადად გარე ფაქტორები განაპირობებს, ჩვენი სავაჭრო პარტნიორების ეკონომიკური მდგომარეობა არის ერთ-ერთი ინდიკატორი და მაჩვენებელი, ანუ ასე ვთქვათ, შემქმნელი ამ ვითარების და ის, ვინც ოპოზიციური, ასე ვთქვათ, ხედვით უყურებს ამ პროცესს, გვეუბნება, რომ ეს არის არასწორი პოლიტიკის და ეკონომიკური გუნდის არასწორი მიდგომების ბრალი. და ამ შეფასებებს ჩვენ ვისმენთ უკვე თვეებია, წლებია და არ ვიცით საბოლოოდ მართლა რაზეა დამოკიდებული ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და სად არის მთავარი გასაღები ამ ასე ვთქვათ პრობლემების. რა ხდება რეალურად გარდა იმისა, რომ თქვათ წარმოება არ გვაქვს განვითარებული და ბევრი ხელი შემშლელი ფაქტორი არსებობს ამის სხვადასხვა მხრიდან, ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ოდნავ მოგვიანებით, რა გახდა ისეთი ეს ჩვენი ეკონომიკა ისეთი სავალალო, რომ ეს უკბილებით დასაჭერია და ხავს მოჭიდებულია. გიხსნით. ესე იგი, მე ხშირად ვცდილობ ხოლმე, რომ შეფასების დროს არც ერთ შემთხვევაში არ დავეყრდნო რომელიმე თუნდაც სამ წყაროს. პოზიციას თავისი აზრი აქვს და იცავს თავის პოზიციას, ასე ვთქვათ, და ხშირად ამას ბოდიში ამ სიტყვას დააправებს ნებისმიერი არგუმენტით. ოპოზიციასაც თავისი, ასე ვთქვათ, პოზიცია აქვს. ანუ ორივე მხარეს და მესამესაც და აი მხარე როცა ხარ, უკვე გაქვს შენი დღის წესრიგი და რაც არ უნდა ტყუილს იძახდე, იძახი ამ ტყუილს და მე ამას ბოდიში და აправებ ნებისმიერი არგუმენტით. ჩემი პოზიცია მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყო ნეიტრალური და ერთადერთი ჩემი საფიქრალი არის, რომ თითოეულ ანუ ყოველდღიურად 10,000-ობით ადამიანს დავანახო ხარისხიანი ქართული პროდუქტი და ვუთხრა, რომ აი ეს იყიდოს და ამას მე ვაკეთებ ძირითადში სოციალურ ქსელებით და პროდუქტს რო ხელში დავიჭერ 20-დან 50,000-მდე ადამიანი იმას ნახულობს 24 საათში მაქსიმუმ. მაგრამ რასაც მე ვხედავ ყოველდღიურად ეს არის ტყუილების გუნდების ერთობლება, რომელსაც ისვრის ან ერთი მხარე, ან მეორე მხარე. ჩვენი რეალობა არის ასეთი.
ასე თუ ისე ტურიზმი მიდის წინ და ღმერთმა ქნას რომ ამას არაფერი დაემართოს, იმიტომ რომ 3 მილიარდ თუმცა ლარზე ამის მეტი. საფრთხეც არსებობდა. კი, რა თქმა უნდა, საფრთხეც არსებობდა და ეს კიდე ცალკე დიდი თემაა, ჯობია იქ არ შევეხოთ, მანდაც ამას გლომაც სათქმელი. შეიძლება გაჩნდეთ რო რამდენი გვაქვს. მაგრამ თავარი რა არის, იცით, აი ეკონომიკაში არის მსხვილი შემომტანები, ასე ვთქვა, როგორც ოჯახში, ხო? აი თითოეულ ჩვენგანი ოჯახში ვართ და რაღაც შემოსავალი გვაქვს, იგივე არის ეკონომიკაში. შემოსავალი გაქვს და გასავალი, ხო? ერთ-ერთი შემოსავლის უმსხვილესი წყარო არის მაგალითად ტურიზმი, რომელსაც შემოაქვს სადღაც 3.5 მილიარდ შემოიტანს დოლარს ალბათ წელს და კიდევ კარგი რო ეს არის, თორემ მე ვერ წარმოვიდგენია რა დღეში ვიქნებოდით ეხლა. ასევე მსხვილი შემომტანი არის ექსპორტი, რომელიც სადღაც 2.8 მილიარდ დოლარს მიუկაკუნებს ალბათ წელს. ასევე მსხვილი შემომტანია გადმორიცხვები, ალბათ 1.3 მილიონზე ცოტა მეტი შეიძლება იყოს წელს. მაგრამ დააკვირდით ძალიან, ხო, ინვესტიციები არ დაგვავიწყდეს სერიოზული შემომტანი იყო. მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ იმპორტი გვაქვს იმოდენა, საგადახდელო, ანუ აი მარტივ გასაგები ენათ, რომ მინუსში ვართ კაპიტალურად ყოველ წელს სადღაც 5 მილიარდი დოლარით და ეს ასე თუ ისე ბალანსდება მეტწილად ტურიზმით და გადმორიცხვებით. ჩვენი დღევანდელი მოცემულობის ჩემი აზრით მთავარი პრობლემა არის მართლა არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც უბრალოდ შედეგს არ დებს. შედეგს დებს ვიღაცაებისთვის და მათ ჯიბეში, მაგრამ ხალხისთვის არ დებს. აი როდესაც არასწორი პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, თქვა საგარეო ფაქტორებს ყველაფერს გულისხმობ თლიანობაში, მე იცით რა ძირითადად ამ მოსაზრებას ხვდება ხოლმე არგუმენტები, რომ ჩვენ სამეზობლოში როგორი მდგომარეობა, მათ პარტნიორებთან როგორი მდგომარეობა, იქაც არის თქვათ ასეთი რთული ეკონომიკური პროცესები, ინფლაცია გაცილებით უფრო მაღალია. ეს არგუმენტები თქვენს კოლეგებსაც, სხვა შორის ეკონომისტებსაც, ამ სფეროს ექსპერტებსაც მოაქვთ ხოლმე მაგალითების სახით, აი ეს მაჩვენებლები. ძალიან ძნელია მაყურებელმა ამ მაჩვენებლებზე დაყრდნობით რაღაცა რეალური და ჭეშმარიტი აზრი გამოიტანოს ხშირად, იმიტომ რომ ჯერთი ტერმინების გაგებაც რთულია. რა თქმა უნდა, ორი მაგისტრის ხარისხი უნდა გქონდეს, რომ აზრი გამოიტანოს საუბრიდან. მე გეუბნებით მარტივად. უბრალოდ შეხედეთ, დააკვირდით თქვენ ჯიბეს. აი, ბოლო წლების განმავლობაში პროგრესს გრძნობთ, ანუ პლუსში რჩებით? მარტივ შეკითხვას გისვამთ. პლუსში რჩებით? აი, ჯიბეს ემატება? რამდენის ჯიბეს ემატება? ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, ალბათ 70-80% ალბათ სიღარიბის ზღვარს ქვემოთ თუ არა, სადღაც ზღვარზე მაინც არის. აი, ავიღოთ მაგალითად, აი, ძალიან კონკრეტული შემთხვევა, აი, ცოტა გაუგებარი ტერმინი ხა რეფინანსირების განაკვეთი ეროვნულმა ბანკმა გაზარდა 2%-ით ბოლო თვის განმავლობაში. ხა ეს რას ნიშნავს, იცით? 102,000 ადამიანს, რომელსაც ლარში აქვს სესხი, ავტომატურად პროცენტი გაგიძვირდათ 2 ერთეულით. ანუ თუ გქონდათ სიტყვაზე 15%-ად სესხი გამოტანილი, გაგიხდათ 17%-ად გამოტანილი. ანუ რეალურად ის, რასაც აკეთებს ეროვნული ბანკი და ჩემი აზრით ის უბრალოდ ბოდიში ამ სიტყვაზე და ლატკავს მთავრობის შეცდომებს, რომ აი ძალიან არ გაჯეჯილდეს ცუდი ამბები და ცუდი პროცესები. რასაც აკეთებს ეროვნული ბანკი, ურტყამს თქვენ ჯიბეს. და ყოველდღიურად, როცა იმ პროცენტს უხდის, 102,000 ოჯახზე მაქვს, ეხლა მე აქ საუბარი. 102,000 ოჯახზე წარმოიდგინეთ ერთი მარტივი გადაწყვეტილებით, თქვენ ჯიბეს აკლდება უფრო მეტი. და ეს რატო ხდება? დიდი თემაა რატო ხდება, მაგრამ დაშვებული არის ბევრი ისეთი შეცდომა, გინდა საგარეო ფაქტორებს დააბრალი, გინდა საშინაო ფაქტორებს. ხა მარტივად რო ვთქვა, ადამიანებს სულ არ აინტერესებს მიზეზი რა არის. მთავარი არის შედეგი რა არის. შედეგი არის ის, რომ ჩვენ მივღოღავთ 4.7, ეხლა სტატისტიკის მეთოდოლოგია შეიცვალა და თურმე 4.8%-ით გავიზარდეთ 2018 წელს. აში მეგობრებო, ეს არაფერი არ არის. ეს ზრდა საერთოდ მოსახლეობამდე არ მიდის და არა ისახება. ამაზე უკვე კითხვასაც აღარ ვსვამ, მოვიდება ამ კითხვის დასმა, იმიტომ რომ ადამიანები ხედან ტელევიზორებთან, რადიომაღლებებთან და ეკონომიკურ ზრდაზე ესაუბრებიან მათ პოლიტიკოსები ძირითადად. რომელთაც არ ესმით ხშირად რა არის ეს ეკონომიკური. შესაძლოა ძალიან კარგად ესმით, მაგრამ ამ რიცხვებით манипуლირება უკვე გონიათ რომ მარტივია, მაგრამ ადამიანი როცა იგებს ისმენს რომ ქვეყანაში რაღაც ეკონომიკური პროგრესი არსებობს, მაგრამ მასზე არა ისახება, მე მგონი უფრო მეტად ბრაზდება ვიდრე როცა არის ის საერთოდ რა იზრდება ჩვენი ეკონომიკა. როცა ხედავს ადამიანს რომ ის პროგრესი მხოლოდ ვიღაცისთვის არის და ვიღაცის ჯიბეზე აისახება მხოლოდ და არა მის ჯიბეზე და თან ასეთი ბევრია, ბუნებრივიც არის რომ ეს ხელს უწყობს საპოტენციალო ტაღის გაზრდას და მე არაფერი არ უნდა გაგვიკვირდეს.
აი საპროტესტო ტალღარას უწყობს და უშლის ხელს ამ თემაზე გავაგრძელოთ მაყურებლის ზარის შემდეგ საუბარი პირდაპირ ეთერში ბრძანდებით გისმენთ. დიახ, გისმენთ. ისაუბრეთ, გისმენთ. არის მის სამწუხაროდ მაყურებელს გავაგრძელოთ საუბარი ქვეყანაში შექმნილ გარემოსა და ვითარებაზე, რამდენად შეიძლება ახდენდეს ეს გავლენას ეკონომიკაზე და არის თუ არა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, როდესაც ვთქვათ ინვესტიციებზე და სხვადასხვა საკითხებზე საუბრობთ. ძალიან. მოდით ესე შევხედოთ, უყურეთ, როცა ქვეყანაში შემოდის ინვესტიცია, ის შემოდის ჩვეულებრივ უცხოურ ვალუტაში. იმ უცხოური ვალუტის მერე გადახურდოება ხდება ლარში. ანუ ეს კარგი არის ყველა გაგებით კურსისთვისაც, ეკონომიკისთვისაც და ასე შემდეგ. ინვესტორები არიან დამფრთხალი. ძალიან მარტივ მიზეზის გამო. ამ ქვეყანაში ფული რო შემოიტანო, იმას გაიტან თუ ვერ გაიტან, ან უდესმე გაიტან თუ არა, არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ. შესაბამისად, ეხლა ინვესტორი ვინ არის? ეს დედა ტერეზა არ არის, ეს არის ფულიანი ბიძა, რომელსაც უნდა ჩადოს ფული და მერე გაიტანოს ფული, ხო? მეტი ფული უნდა გააკეთოს, რა თქმა უნდა. და შესაბამისად, როცა ინვესტორი ვერ ხედავს ამ ქვეყნიდან ფულის გატანის შანსსაც კი, უпроსტად შეიძლება კი ხედავს შანსსაც, მაგრამ აქ შეიძლება ვიღაცებთან დააგჭირდეს ესეთი მოლაპარაკება, რომ უბრალოდ ძალიან ძვირი დაგიჟდეს. უკვე ხედავს, რომ აზრი აღარ აქვს, ეს რეიტინგებს და მაჩვენებლებს, ვინც არ უნდა აქვეყნებდეს, ამას აღარ უყურებს, მეგობრებო, ის უყურებს, გადაურეკავს ერთ ახლობას, მეორე ახლობას და ასე იქნება აზრი. ინვესტორები არიან დამფრთხალი. ვალუტა ქვეყანაში ნაკლები შემოდის. რა აფრთხობთ, უფრო კონკრეტიკისკენ რომ წავიდეთ, რა აფრთხობთ ინვესტორებს ტარიღა? გეტყვით, ორი მომენტია, ანა, გეტყვით, ორი ძალიან მთავარი მომენტი აქ არის, მე გულწრფელად მიყვარს საუბარი. პირველი ეს არის, რომ არ გიცავს ინსტიტუცია. მაგალითად ავიღოთ სასამართლოს თემა. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არის. რომ აი მაგალითად შეიძლება მოხდეს სასამართლოში და ღმერთმა იცის რა დაგემართება, რაც არ უნდა მართალი იყოს. ეს ჩემი აზრი არ არის, ეს იმ ადამიანთა აზრი, ვისთანაც მე მისაუბრია და ერთ-ერთ სერიოზულ ინვესტორთან მქონდა საუბარი დაახლოებით ერთი კვირის წინ. როცა ინსტიტუციები ვერ გიცავენ, მაშინ იძულებული ხარ ინდივიდებს მოელაპარაკო. რამდენს მოელაპარაკო? ერთს რომ მოელაპარაკო, იმერც რომ რამე დაემართოს, მთელი ინვესტიცია კიდია ჰაერში. ანუ ჩათვალეთ, რომ ვერც ინსტიტუციებს ენდობა, ვერც ერთ-ორ ადამიანს ენდობა, ვერც და ვიღას ენდოს მე ინვესტორი. და როცა ეს ნდობა არ არის, აქ ჩვენ საუბრობთ ანა ძალიან ელემენტარულ რაღაცაზე, რომ მე მქონდეს იმის რწმუნება მაინც, რომ ჩემს სიმართლეს სადმე დავიცავ. ინსტიტუცია თუ არის ეს რაღაც დაწესებულება, ეს არის საუკეთესო ვარიანტი, მაგრამ როცა ინსტიტუცია ვიღაცის ჯიბეში არის და ჩემი სიტყვები არ არის ეს უბრალოდ მოცემულობა არის, რომელსაც ბევრი უსვამს ხაზს. მაშინ იძულებული ხარ ინდივიდების იმედზე იყო და იმ ინდივიდებს რა დაემართება ღმერთმა იცის, ანუ აი ძალიან მაღალია რისკი. რატო უბრალოდ შეიძლება ხელისუფლებაში აღარ იყვნენ? იცით რაზეა ისახება, რა თქმა უნდა. ისეთ კიდე რაზეა ისახება ეს ყველაფერი, აი რაც არ უნდა რეგულაციები და აწესოს მთავრობამ, კერძო სექტორი უკვე თავისთავად რეაგირებს. ავიღოთ მაგალითად აი ბანკში სესხი რო გინდოდეს. სულ სხვა იყო მოცემულობა 3 თვის წინ. აბა ეხლა ვინც 3 თვის წინანდელი გამოცდილება გაქვთ, მეგობრებო, ერთი მიაკითხეთ ბანკს და თხოვეთ იგივე სესხი. უცებ მიხვდებით რამხელა სხვაობა 3 თვის წინანდელ შეთავაზებასა და დღევანდელ შეთავაზებას შორის იმდენად გაზრდილია რისკები. აი, როდესაც ვთქვათ, დამფრთხალ ინვესტორებზე ვსაუბრობთ, აქ სასამართლო სისტემის როლი გასაგებია, მაგრამ პოლიტიკურად არასტაბილური გარემო ხომ არ არის მათთვის, ვთქვათ, მე რა მაგალითი მინდა ის მოვიტანო, ამინდიც კი, სადმე რომ უარესდება, საელჩოები მოუწოდებენ თავიანთ მოსახლეობას, რომ სადღაც გადაადგილებისკენ თავი შეიკავონ და ჩვენს ქვეყანაში გამუდმებით აქციები, რაღაცა რევოლუციური ფონი, შექმნილი დაძაბული ვითარება, გადაწყვეტილებები, რომელიც უკვე ჩვენს ქვეყანაში აღარ ეხარშება, გადის ხო, გარტყა ბოლო გადაწყვეტილებებს მოყვა ისეთი შეფასებები საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან და დიპლომატიური კორპუსისგან და რა ვიცი, ვისგან აღარ რომ ბუნებრივია რაღაცა კითხვები კი არა, ძახილის ნიშნები გაუჩნდათ ინვესტორებს, ხო? ეს გარემო არის ალბათ ერთ-ერთი გადამწყვეტი სასამართლო სისტემასთან და ინსტიტუციურ დაუცველობასთან ერთად. რა თქმა უნდა, უბრალოდ თუ აიღებ
ფაქტორების ერთობლიობას, რაც განაპირობებს დღევანდელ მოცემულობას, იმდენია, აი ამ დეტალებში ეშმაკის ფეხს მოიტეხს, იმდენია. უბრალოდ აი ძალიან ძნელია შეწონო და თქვა, რომ აი ამ ფაქტორის ბრალი დაუშვათ იგივე დამფრთხალი ინვესტორების წონა მთელ პრობლემაში არის ამდენი პოლიტიკური ფაქტორის წონა, ამდენი გარე ფაქტორის წონა, ამდენი ჩვენ მაყურებელს ეს საერთოდ არ აინტერესებს. ჩვენ მაყურებელს აინტერესებს მარტივ რაღაცა მიჯიბეში რამდენი შევა ყოველთვიურად მინიმუმ. და აქ არ არის პროგრესი. და არც ჩანს არანაირი ქმედითი, არც სტრატეგია, არც ტაქტიკა, ეგულისხმობ ეკონომიკური თვალსაზრისით, რომ უკეთესობა იყოს. სამწუხაროდ. კი, ჩვენ ხშირად გვეუბნებია, რომ აი ექსპორტი გაიზარდა 10%-ით. აბა გახედა ერთი იმპორტს რამდენით გაიზარდა. ხო, დისბალანსი ესეთია, თვალუწვდენელი ექსპორტს და იმპორტს მე შორის მესმის, რომ გასაგებია. ცდილობენ დააიმედონ მოსახლეობა, მაგრამ იცით რა, პირველი გამოსწორების გზაზე, პრობლემების აღმოფხვის გზაზე, პირველი ნაბიჯი არის, რომ აღიარო, რომ გაქვს პრობლემა. პრობლემა გვაქვს, ეს არის სახეზე. ეხლა მთავარი არის გამოსავალი რაში არის და უბედურებაც იმაში არის, რომ ლაპარაკობენ და გამოსავალი არ არის. ყველა იძახის ბიუროკრატიული საცობია ქვეყანაში და პრემიერ-მინისტრი აფრთხილებს ხან ერთ მინისტრს, ხან მეორე ministrs. არის ბიუროკრატიული საცობი. დღეს მაგალითად ომბუდსმენთან მქონდა შეხვედრა, იქ ბევრი მწარმოებელი იყო და ამსაქმებელთა ასოციაციაც იქ იყო, მწარმოებელთა ფედერაციაც. ახალ ბიზნეს ომბუდსმენზე საუბრობ. კი ბატონო მიხეილზე ვსაუბრობ. ძალიან კარგი კომუნიკაცია შედგა. და მთავარი დაპირება რაც მწარმოებელთა სექტორმა მიიღო იქა იყო ის, რომ ეს ბიზნეს ომბუდსმენი იქნება მედიატორი, მაგრამ ბიზნეს ომბუდსმენს რეალურად შეუძლია დააკავშიროს საჭირო ხალხი ერთმანეთს. ხელი შეუწყოს მედიაციას, მაგრამ ბიზნეს ომბუდსმენი გადაწყვეტილებებს აღებულობს. გადაწყვეტილებებს ღებულობს ის ხალხი, რომელსაც ხშირად ეშინია გადაწყვეტილების მიღებისა, იმიტომ რომ პასუხისგებლობაა ეს უკვე პასუხისგებლობის აღება დღეს თან, როცა ის პასუხისგებლობა შეიძლება ნებისმიერ დროს მოგიბრუნდეს უკან ბუმერანგივით თან წარეთ. ვერ მოთხოვ ადამიანს. მაყურებელს მოусმინოთ, კვლავ გამარჯობა გისმენთ. პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ისაუბრეთ გისმენთ. ძალიან ცუდად გვესმის მაყურებლების ხმა პირდაპირ ეთერში. ვთხოვ ტექნიკურ ჯგუფს, რომ თუ კი რაიმე ხარვეზე იქნება აღმოფხვრათ და შევასწოროთ და მათი შეკითხვები გავიგოთ სტუდიაში. ბატონო ტარიელი, ინფლაციას რომ მიუბრუნდეთ, რა გამოსავალი მე მესმის, რომ ძნელია ამ ვითარებაში გამოსავლის მოძებნაზე საუბარი, მაგრამ დავალება მიიღო პრემიერ-მინისტრისგან კობა გვენეტაძემ. აი რას უნდა მოველოდოთ? საერთოდ უცნაურ ნაბიჯებს უკვე ველოდებით, იმიტომ რომ აღარ გვაკვირვებს ამ ორგანოსგან, ხო? მომდაცებულებისგან მოულოდნელი უცნაური ნაბიჯები, მაგრამ რა შეიძლება მოიმოქმედოს გვენეტაძემ? აი რა გზა დარჩა? რა გზას და რა გზას შორის შეიძლება გააკეთოს არჩევანი, რომ აი ეს პროცესი რამენაირად შეაჩეროს? გეტყვით, მე მინდა ხაზი გაუსვა ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს, ეროვნული ბანკი ყოველწლიურად ძალიან მნიშვნელოვან ჯილდოებს ღებულობს, როგორც ერთ-ერთი წარმატებული თანმსოფლიო მასშტაბით ეროვნული ბანკი. მე პირადად ვიცნობ არაერთ ადამიანს, ვინც ამ სტრუქტურაში მუშაობს, მე პირადად მაქვს ჩამოყალიბებული ესეთი აზრი, რომ ეროვნული ბანკი კიდე ერთხელ გავიმეორებ ამ ცოტა ესე ჟარგონულ ტერმინს, ლადგავს მთავრობის შეცდომებს. ეროვნულ ბანკს აქვს მნიშვნელოვანი ინსტრუმენტები, იქ საკმაოდ ჭკვიანი ხალხი იმათ იციან რა როდის გააკეთონ, ხა რას როდის აკეთებენ, ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ფაქტი ერთი ეროვნულ ბანკს აქვს ხელთ ინსტრუმენტები, უბრალოდ უბედურება იმაში არის, რომ რამდენადაც ის გამოიყენებს ამ ინსტრუმენტს, მაგალითად რეფინანსირების განაკვეთი 2%-ით გაიზარდა 6.5-დან 8.5-მდე ბოლო ერთი თვის განმავლობაში და ეს ვიღაცამ შეიძლება თქვას დიდი რამე, ხა 102.000 ადამიანი თუ არა, ოჯახი თუ ყოველთვიურად უფრო მეტ 2%-ით მეტს გადაიხდის საბანკოს ეს ერთ-ერთი მექანიზმია, რომელიც ვიღაცამ შეიძლება თქვას დიდი რამე, ხო, მაგრამ ეს პირდაპირ ურტყამს ეკონომიკას. რაც მეტ ფულს ამოიღებ ეკონომიკიდან, მით უფრო რთულდება ეკონომიკური ზრდა, ანუ ეროვნული ბანკის ნებისმიერ ქმედებას. აქვს როგორც პოზიტიური ეფექტი, აქვს ასევე ნეგატიური ეფექტი და ხშირ შემთხვევაში ამ ნეგატივის გაზომვა წინასწარ ან არ ხდება, ან ვერ ხდება. თან ეს ნეგატიური ეფექტი არის ხოლმე მოკლევადიანი, საშუალო და გრძელვადიანი, ანუ ეს არის ხშირ შემთხვევაში თხავი ყიდეთ, ხაგავყიდეს ვარიანტი რა. ეროვნულ ბანკს ვერ მოთხოვ იმაზე მეც თან, ვიდრე არის მისი მანდატი, ინფლაციის რეგულირება. გაითვალისწინეთ, ინფლაცია ჩვენთან იძახიან 6-7%, ინფლაცია, ასე ვთქვათ, არის ფასების საერთო დონის ზრდა. კურსი ცოტა სხვა თემაა, არის კურსი.
რეალურად ინფლაციაც არასწორი თერმომეტრით იზომება, ასე ვთქვათ. 90-იანების დროინდელი მეთოდოლოგიით იზომება, ანუ გარკვეული კალათა აღებული პროდუქციისა და იმათი ფასების ცვალებადობით მე ზომავენ ინფლაციას. დაძველდა მეგობრებო ის კალათა, ანუ თერმომეტრიც კი გამოსაცვლელია, რეალურად ინფლაცია, ანუ ფასების და სადღაც 12-15%-ის მიდამოშ სერიოზულ სპეციალისტები აქვეყნებენ ამაზე სტატიებს. ამით იმის თქმა მინდა, რომ ეროვნული ბანკი ერთადერთი ამოცანა არის, რომ ლაგამი ამოსდოს ინფლაციას, მეტი არაფერი. და ეროვნული ბანკს თავის ინსტრუმენტების გამოყენებაში ყოველთვის აქვს ლიმიტები. და იმის იქით ის როგორც კი წავა, ეს პირდაპირ დაარტყამს ეკონომიკას, ოღონდ ამას თქვენ და მე როდის ვიგრძნობთ, იცით, ცოტა მოგვიანებით და ისე შემოგვეპარება მინუსით და ისე გაირღვევა ჩვენი ჯიბი, ამას ვერც კი შეიძლება მივხვდეთ. კი ბატონო, მე მესმის, რომ დაავალოს პრემიერ-მინისტრი ეროვნულ ბანკს, მაგრამ მარტო ეროვნული ბანკი ვერაფერს ვერ იზამს. აი ლარის დასტაბილურების მიმართულებით რა შეუძლია ეროვნულ ბანკს გააკეთოს. ძალიან ბევრს კამათობენ ამ თემაზე, უნდა იყოს თუ არა გამოყენებული რეზერვები და ასე შემდეგ და რაღაცა ნაწილი გამოუშვა კიდეც, ხომ, ეროვნულმა ბანკმა. მაგრამ შედეგი იყო ძალიან მინიმალისტური და ძალიან მოკლევადიანი. თითქმის 3-იან ნიშნულზე დოლართან მიმართებაში არის ჩვენი ეროვნული ვალუტა ისევ და ისევ რაღაც უცნაურ ყევებს განიცდის. არა, პრინციპში ჩემთვის ძალიან გასაგებია, მინდა ეს არის კონტროლირებადი ეს პროცესი და მთელი მიზანი არის, ჩემი აზრით, რომ ის არჩევნებამდე მაინც არ გადაცილდეს 3-იან ნიშნულს. ცელულურად შენარჩუნებული კურსი არის ახლა. სურავი კურსი ძალიან პირობითად ქვია ლარის კურსს. ეს მე ვიცი, როგორც კეთდება თავის დროზე გაერკვა ეს საკითხი, თან კარგად ჩავიხედე. ეს საერთოდ არ არის ცურავი, როგორც სიტყვა ცურავი გვეუბნება ხოლმე. ეს არის ჩვეულებრივი კურსი, რომელიც დგინდება, ოღონდ ცოტა სხვანაირად, ხა მაგის მექანიზმში ჯობი არ ჩავიდეთ აქ. მთავარი რა არის, რომ აი ესე უჭირავთ კურსი და კბილებით კიდე, რომ არ გადაცილდეს 3-იან ნიშნულს, ვინაიდან ეს რას ნიშნავს, იცით, 3-0 ზღვარი, ეს არის ფსიქოლოგიური ზღვარი პირველ რიგში და როცა ამ ზღვარს გასილდები, მე პროგნოზირება ძალიან რთულია. და მე არ მინდა ძალიან ახლა რომ დავხატო ის უარის ძალიან ცუდი სურათი რაც მოხდება თუ ეს ვერ გაკონტროლდა. რაც გამოვიარეთ, შეიძლება კიდე მოგეხდეს უბრალოდ ძვირი დაგვიჭდება. არა, მაქამდე არ მივა, უბრალოდ ჩვენ მოქალაქეებს დაგვიჭდება ეს ძვირი და ამაში თქვენ გონიათ ვინმე ფულიანი ბიძია გადაიხდის, არა, ჩვენი ჯიბეებიდან წავა ეს ხარჯი მერწმუნეთ და ეს იქნება ძალიან მწარე ხარჯი. და მე ეს ძალიან არ მინდა. მიუხედავად აი ამ ცუდი მოცემულობისა, ლარის კურსი, ინფლაცია რაღაცა. გამოსავალი რა თქმა უნდა არის, მაგრამ ამას უნდა ნება და ერთადერთი ნება დღეს, რასაც მე ვხედავ რეალურად, გინდა მთავრობის, გინდა პარლამენტის მხრიდან არის, რომ არჩევნებზე გადარჩნენ და არა ის, რომ ეკონომიკაზე იზრუნონ. და ეს როგორი მომენტია, იცით, აი გინდა არ გინდა მაინც უარყოფითად გიბრუნდება უკან. სხვადასხვა ფორმით. გინდა ეს საპროტესტო აქცია იყოს, გინდა ეს ლარის გაქცეული კურსი, გინდა ეს იყოს დამფრთხალი ინვესტორები, გინდა ეს იყოს დამფრთხალი ტურისტები, ბევრი ფაქტორია. ჩვენთვის მთავარი არის, რომ ადამიანებს ახლა უთხრათ კონკრეტულად რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ. რატო იცით? იმიტომ რომ ჩვენ მოსახლეობა ძალიან სერიოზულ ფულს ხარჯავთ ყოველწლიურად და ეს არის სხვისთვის. არა, რეალურად, აი კონკრეტულ cash-ს, რომელსაც ჯიბიდან ვიღებ და ვხარჯავ და ჩვენ ძალიან სერიოზული სიტყვა გვეთქმის თითოეულ ჩვენგანს ადამიანებს აი ამ ეკონომიკაში, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რაშიც ხარჯავ, იმას ავითარებ. მაგას ხოლმე სხვისთვის ხარჯავთ ძირითადად. რა თქმა უნდა, ეხა იმპორტულ ნაწილს როცა ყიდულობ, ცხადია სხვისთვის ხარჯავ, იმიტომ რომ მარტივი ლოგიკაა, ხო, ეხა ყიდულობ ქართულ წვენს ავტომატურად ასაქმებ იმ წარმოებაში დასაქმებულ ადამიანს, რომლებიც დაუშვათ ზოგი ბაღჩაში მუშაობს, ზოგი საწარმოში მუშაობს, პლუს იმ წარმოებას ავითარებს, ორივე ერთის გადასახადს და ქვეყანა ვითარდება და ამ დროს იმპორტირს უკვე სხვაგან. იმპორტის დისბალანსი და ავტომატურად წარმოების საკითხს, და ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში იყო სიუჟეტი გურიაში ჩაის წარმოებას, სადაც დავა მიმდინარეობს მეწარმის ვალდებულებების შესრულების საკითხზე სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს. ახლა ამ დავის დეტალებზე ბუნებრივია ხა ვერც ჩავღრმავდებით ეთერში და არც კონკრეტული кейსის შინაარს ისნობთ თქვენ, მაგრამ მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ თქვათ, აი შეიძლებოდა ამ მეწარმისთვის რაღაცა ვადების გაზრდა. ყოველ შემთხვევაში ამის ნება შეიძლება და ყოფილიყო გამოხატული, ხო? ვიცი რომ ძალიან ცუდი შედარება შეიძლება და საერთოდ სხვადასხვა კონტექსტია, მაგრამ თქვათ თუ რა 6-ჯერ 7-ჯერ უადდება რაღაც ვალდებულებების შესრულება ანაკლიის კონსორციუმს და ასე შემდეგ.
ამ ხალხისთვის იმურასია და მენისთვის სოფელ დვაბზუში, რომელიც დასაქმებულია, ანაკლის სპორტიც ეს არის, თქვათ, ხო, ეს ჩაის საწარმო და მათი ოჯახების გადარჩენის და შემოსავლის ერთადერთი წყაროც. დამოკიდებულება სახელმწიფო პოლიტიკა ადგილობრივი წარმოების მიმართ როგორია? ეს არის მნიშვნელოვანი, თორემ მარტო დვაბზუს მაგალითზე არ ვსაუბრობთ და მხოლოდ ჩაის საწარმოზე არ არის საუბარი. რეალურად მთავრობას ორი ინსტრუმენტი აქვს, რომლითაც ის ავითარებს წარმოებას, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. ერთი არის ეკონომიკის სამინისტროში აწარმოე საქართველოში, რომელიც ძალიან ბევრ კარგს აკეთებდა და აკეთებს. და მეორე პროექტების მართვის სააგენტო, რომელიც არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაქვემდებარებაში. ორივე არის საჭირო ინსტრუმენტი და ისინი აკეთებენ თავის საქმეს, მაგრამ იცით რა, მათი ამოცანა როგორც სახელმწიფო სტრუქტურებისა ვერანაირად ვერ შესრულდება ხშირ შემთხვევაში თუ მან არის თანამშრომლობა ბანკთან. ნებისმიერი წარმოება, რომელიც მაგალითად სესხს იღებს ან და მასში სახელმწიფო პროგრამა ეხმარება, ბანკის მეშვეობით ხდება ეს პროცესი. ანუ ბანკმა უნდა მოგცეთ, დაუშვათ თქვენ ხართ საწარმო და მე ვარ აწარმოე საქართველოში. ბანკმა თუ თქვენ მოგცათ სესხი, ესე იგი ჩვენ ვითანამშრომლებთ და იქ რაღაც თანადაფინანსებაში მაგალითს ვიძახი, შემოვალ მეც და შემთხვევაც კარგია დაუშვათ იმისთვისაც ჩემთვისაც და საერთო საქმე კეთდება. მაგრამ თუ რამე გაფუჭდა თქვენს მხარეს, ანუ წარმოებაში ბანკთან გაქვთ საქმე პირველ რიგში, იმიტომ რომ იმან მოგცათ სესხი. შესაბამისად, ახლა ბანკისთვის სულ ერთია თქვენ ხა აწარმოებთ თუ იმპორტზე შემოგაქვთ, ახლა ბანკი, ახლა ეს დედატერეს არ არის ფული მოგცა, უნდა დააბრუნო. ანუ პრობლემები არის, მაგრამ უბედურება იმაში არის, რომ ზოგადად გარემო არ არის ხელშემწყობი წარმოებლის. ახლა მე მინდა უბრალოდ ჩვენს მაყურებელს დაუსვა შეკითხვა. აი, რამდენი თქვენი ახლობელი იცით, რომელმაც სადა რაიმე ფერმერული მეურნეობის წამოწყება და ვერ გაკაჩა. მიზეზის მნიშვნელობა არ აქვს. ან რაღაც კედელს დაეჯახა, ან დაუშვათ რაღაც სესხი ვერ აიღო, ან ბიზნეს გეგმა ვერ გააკეთა, ან რაღაცა პრობლემა შეექმნა. აი, კომერციული რისკზე აღარ ვლაპარაკობს. საერთოდ არავის არ აინტერესებს კომერციული რისკი ყულფში. წარმოებას თავი აქვს ბოლომდე გაყოფილი, ბევრი მწარმოებელი ვიცი, რომელიც ყველაფერს გაყიდდა და ოღონდ მყიდველი ყავდეს. ჩვენი მოცემულობა ძალიან არაკეთილ განწყობილი არის მწარმოებლის და საქმის მკეთებელი კაცის მიმართ. აი ეს კედლები, რომელსაც მწარმოებლები ყოველდღიურად ხვდებიან, ეს რაღაცა ჯებირები და დაბრკოლებები, რა სახის დაბრკოლებები? მაგალითად დავიღოთ სასამართლოს თემა. დავა თუ მოგეზია სასამართლოში, ისეთ ყულფში გაქვთ თავი გაყოფილი წლები. არა მხოლოდ შეიძლება ეს იყოს მეორე კერძო პირთან დავა. შეიძლება ვერასდროს ვერ დამთავრდეს. აი ავიღოთ მაგალითად კონკრეტული შემთხვევები, ბევრი შემიძლია მოვიყვანო, მაგრამ ერთ-ერთი ავიღოთ დაუშვათ სავაჭრო ქსელმა, რომელშიც იყიდება დაუშვათ მწარმოებლის პროდუქცია, გადააგდო მწარმოებელი და არ გადაუხადა ფული თავის დროზე. ამან რომც წავიდეს და სასამართლოში იჩივლოს, გარანტირებულად ხო იმ ქსელიდან საერთოდ გამოაგდებენ, მეორეც იმის შედეგის დადგომას ვერ ეღირსება ვერასდროს. იმიტომ რომ სასამართლო არის ისეთნაირად გადატვირთული და თვითონ მოსამართლეზე იმდენი საქმეა და ხშირად ეს იწელება წლობით და პლუს ჯდება იმდენი, რომ აღარ უღირს. ამასობაში ეს მისი მაწონი და არაჟანი საწულებარი წარმოება. ამასობაში უკვე ხარაკირი აქვს და უკვე ვარდება ბაზრიდან. იცით და ძალიან ბევრი ერთმანეთთან გადახლართული პროცესი არის, მაგრამ მთავარი უბედურება არის იმისა, რომ მწარმოებლისთვის გარემო არ არის ხელსაყრელი. ჩვენი სამწუხარო რეალობა ის არის, რომ მსხვილი ბიზნესი არის ყველაზე წილობრივად ახლა მსხვილი ბიზნესი რასაც ქვია ხო რომ ავიღოთ აი 100 ტოპ კომპანია საქართველოში გადასახადების გადახდის აი წილი ლომის წილი მათ ზემოთ ან ჩვენთან მცირედი საშუალო ბიზნესი აი ფორთხავსო ამბობდი ადრე მაგრამ აი რეალურად იმდენად მდგომარეობაშია აი სახელმწიფო როგორ უნდა აიღოს აი ეს როლი თავის თავზე და ეს პასუხისმგებლობა რომ განავითაროს რაღაცნაირად მცირე და საშუალო ბიზნესი იმიტომ რომ მართლა ესეთ რაღაცა ოჯახები მე კიდევ უფრო რაღაცა ცოტა მსხვილდება რაღაცა დოვლაც ქმნიან ეს ადამიანები და არ არიან დამოკიდებული ვიღაცის თქვათ იმპორტულ საქონელზე და გადასახადსაც ანუ თავიანთ გადასახადსაც ხარჯავენ ისევ საკუთარი კეთილდღეობისთვის და არა სხვისთვის. მცირე და საშუალო ბიზნესი ეს არის ხერხემალი ქვეყნის ეკონომიკის. საქართველოში კიდე ეს სექტორი არის ძალიან სუსტი. მეტი რო შეიძლება ესეთი სუსტი. გამოსავალი არის რა თქმა უნდა. ის რასაც აკეთებს მოძრაობა კარჯი უნდა კეთდებოდეს 1000 ჯერ უფრო მასშტაბურად. მაგალითად, სუსტად მახსოვს შარშან 562 მილიონი ლარი წააგეს სახელმწიფო საწარმოება. მაგის 1% მოგცა, გადავატრიალებ ყველაფერს.
როგორ? აი, მაგე ვიცი, როგორ. მაგა ორ წუთში ტელევიზორში ვერ ვიტყვი, მაგრამ ის, რასაც ვაკეთებ მე დღემდე და ვწვალობ იმ დაახლოებით 50-მდე წარმოებელთან ერთად ყოველდღიურად. გავაკეთებდი 1000 ჯერ უფრო მასშტაბურად და აი მე ნახეთ თქვენ რა ამბებს დავაწევდი ამ ქვეყანაში. ამის ნება არ არსებობს. ნება არ არსებობს. მხოლოდ ნება უბრალოდ როგორ იცი, აი ვიღა მე რო თქვა ახლა რაღაცები, აი ეს უნდა გაკეთდეს, ვიღაცამ შეიძლება კი არა და 10-დან 9 კი არა და 100-დან 99 იტყვის რომ გიჟია შეჩვენებული რა. იმიტომ რომ რასაც მე ვაკეთებ როგორც წესი, არ ექვემდებარება სტანდარტულ ასე ვთქვათ, აი აქსიომებს, თეორემებს, რაც გინდა და არ წიგში ვერ ამოიკითხავ, ასე ვთქვათ რა. ძალიან მინდა ვისაუბროთ ბიუჯეტის საკითხზე, დრო თუ მოგცემს ამის შესაძლებლობას, მაგრამ მე კარჯი ახსენეთ და არ შემიძლია ამ თემასაც არ შევხვდეთ ყოველწლიურად ველოდებით წლის მიწურულს კარჯისგან სხვადასხვა ღონისძიებას ქართული პროდუქციის პოპულარიზაციისთვის. წელს რა გეგმები გაქვთ და წელს რა იქნება თქვენი სათქმელი მოსახლეობისთვის და ქართული მეწარმეებისთვის? ხვალ არის გიორგობა და პრინციპში უკვე რამოდენიმე წუთი გადაცილდა 12 საათს მინდა მიულოცო ჩვენს აყურებელს და თითოეულ ადამიანს ვისაც მნიშვნელოვანია ეს დღესასწაული ილოცავთ და ხვალ დავანონსებ და ფაქტიურად უკვე ვანონსებ მოკლედ ყოველწლიურად ჩვენ დეკემბერში ვაკეთებთ 30 დღიან გამოწვევას და ერთი კონკრეტული მიზანი მაქვს ყოველდღიურად ვყიდულობ ქართულ პროდუქტს საქართველოში წარმოებულ ხარისხიან პროდუქტს და ვიწვევ ბევრ ადამიანს და ამას ვაკეთებ სოციალური ქსელით, რომ რაც შეიძლება მეტმა ავიტაცოთ ეს, ვიყიდოთ ხარისხიანი ქართული ნაწარმი, ვინაიდან ყოველგვარი გვერდითი ეფექტის გარეშე ეს არის ძალიან სასარგებლო ჩვენი ეკონომიკისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, იმისაც რომ წავიდეთ წინ. წელს სიახლე იქნება ის, რომ უკვე მთელი 2 წელი მაქვს ესე ვთქვათ, აი დახარჯული აი ამ თემის კონკრეტულად მომზადებაში. პატარა გუნდიც აქვს, ინოვაციური თემა არის ერთი სიტყვით. მინდა რომ ეს იყოს არა ერთჯერადი ყიდვის აქტი, არამედ გვაქვს მოფიქრებული სისტემა, როგორ დავაინტერესოთ ადამიანები და მივცეთ კონკრეტულ ადამიანებს კონკრეტული სტიმულები, რომ მუდმივ რეჟიმში იყიდონ ქართული ხარისხიანი პროდუქცია. ცოტა ბუნდოვნად კი გამომდის საუბარი, მაგრამ სქემა არის მარტივი. იყიდე ქართული, ყოველთვიურად გამომიგზავნეთ ჩეკი და ყოველი თვის ბოლოს მიიღებთ საჩუქარს. აი, მთელი იდეა ეს არის და აი ამას უფრო დეტალურად უკვე ხვალ Facebook Live-ში გვეტყვი ფართო აუდიტორიას. ჩემი მთავარი და არა მხოლოდ ჩემი, არამედ უბრალოდ მე ვთვლი, რომ ეს არის თითოეული ჩვენგანი საზონავი. ჩვენ უნდა ვიყიდოთ ის, რაც არის ხარისხიანი ქართული და ნორმალურ ფაში, რომ წავახალისოთ ადგილობრივი მწარმოებელი და დობლათი, რასაც ჩვენ ხარჯავთ, ფული, რასაც ჩვენ ხარჯავთ, დარჩეს ქვეყანაში, დაბრუნდეს ქვეყანაში. ეს არამც და არამც არ არის რაღაც პროტექციონიზმი ზოგს როგონია და აზე არ არის ეს სიტყვა ნიშნავს. ეს არის უბრალოდ მოქალაქეობრივი პოზიცია. მინდა ვაკეთებ მინდა ვყიდულობ, გნებავთ, იყიდეთ, გნებავთ, არ იყიდოთ, ვისაც გნებავთ, აი მე აგიხსნით, დაგისაბუთებთ მარტივად, როცა ქართულ წვენს ყიდულობ, როცა ქართულ შოკოლადს ყიდულობ, როცა ნებისმიერ ქართულ ფქვილს ყიდულობ, მაგალითად. ადგილობრივს ავითარებ. ან ადგილობრივს დაასაქმებთ, ან უცხოეს დაასაქმებთ. რა ვიცი, არჩევანი თქვენ გააკეთეთ. ასე რომ დეკემბრის გვაქვს და მე მგონი ჯობია ყოველთვის მქონდა, გვაქვს და გვექნება, ვინაიდან ხო გეუბნებით, ან აი მე ვერ ხედავ ვერც სტრატეგიას და ვერც ტაქტიკას იმისას ეკონომიკური გუნდის მხრიდან, რომ რამე შეიცვალოს უკეთესობისკენ. მაგრამ მიუხედავად აი ამ სავალალო მდგომარეობისა გამოსავალი, რასაც მე ვაკეთებ, როცა კი შემიძლია და მას ყოველდღე ვაკეთებ და ყოველდღე მოუწოდებ თითოეულ ადამიანს, რომ ვიყიდოთ ქართული. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უებარი წამალი აი ამ სიტუაციიდან. უბრალოდ, რასაც მე ვაკეთებ, ხო ეს არის მცირე მასშტაბი, ჯერჯერობით მეტი არ შემიძლია. მაგრამ ჩვენ თითოეულ მოქალაქეს, რომლებიც აი შარშან მაგალითად ქეშად დავხარჯეთ, მეგობრებო, 14 მილიარდი ლარი ქეშად დავხარჯეთ, მარტო მოსახლეობამ, მთავრობამ დახარჯა 4 მილიარდი ლარი. ჩვენ თუ გავიაზრებთ, რამხელა მნიშვნელობა აქვს ქართულის ყიდვას, აი უდიდესი მნიშვნელობა აქვს ქართულის ყიდვას. 14 მილიარდის ინვესტიცია ქართულ წარმოებაში. ეს მე არ ვიცი ხა ამისი 1 მილიარდი მაინც რო გადმოამისამართო და იმპორტს წაგლიჯო და ქართულისკენ ეს ის რამხელას ნიშნავს. ეს ნიშნავს რომ აი 5 წელიწადში ჩვენთან ჩამოვლენ უცხოელები ჩვენი მოხუცების მოსავლელად. მე დათვლილი მაქვს, მე არ მიყვარს ხაერზე სიტყვების როლა, მე ყველაფერი სტატიების სახით დალაგებული მაქვს ვებსაიტზე კარჯი.
და ვიცი რაზე ვლაპარაკობ. სამწუხარო ის არის რომ იმ ხალხმა, ვისაც აქვთ ხელთ ინსტრუმენტები, რომ რამე შეცვალონ ეკონომიკაში, ან არიციან, ან ნება არ აქვთ, ან არც ერთი არც მეორე. ძალიან ცოტა დრო გრჩება ეთერის დასრულებამდე ისევ ცოტა რთულ თემას უნდა მივუბრუნდე და კარჯის ჩვენ აუცილებლად გავეშუქებთ ხვალაც და მთელი დეკემბრის განმავლობაშიც მივყვებით ფეხდაფეხ როგორც წესი იმ ღონისძიებებს რომელსაც თქვენ დაგეკმოთ, მაგრამ ქვეყნის ბიუჯეტია დასამტკიცებელი 2020 წლის ამ საკითხზეც ძალიან ისეთი არაერთგვაროვანი დამოკიდებულება არსებობს სფერო სპეციალისტების სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი ასე შემოგთავაზეს ჩვენ თქვათ ის გადანაწილება და დაგეგმარება, რომელიც მივიღეთ სახაზე და აღმოჩნდა, რომ ეს არჩევნებზე ორიენტირებული ბიუჯეტია, მაგრამ ამ ყველაფერში ისიც შემოგვაპარეს და გვითხრეს, რომ ეკონომიკურ განვითარებას ბიუჯეტის ამგვარი დაგეგმარება შეუწყობს ხელს, რაც არ ვიცი, არა სპეციალისტისთვისაც კი გაუგებარია, როგორ შეიძლება ეკონომიკა განავითაროს სოციალურად ორიენტირებულმა ბიუჯეტმა. როგორ ახსნით თქვენ აი ამ მოვლენას საერთოდ, რომელსაც თავისი პოლიტიკური ელფერი ახლავს თან რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო ეკონომიკურ ასპექტებზე ვისაუბროთ. მეტი როგორ ახსნა. მარტივად რო ვთქვათ, რა თქმა უნდა, ახლა ყველა მხარე ცდილობს თავისებურად შეფუთოს ის შემოთავაზება, რასაც ბიუჯეტი ქვია. ყოველ წელს თითქმის ესე არის, ხან ისე ეფუთება, ხან ასე ეფუთება და რა ამერე. ერთადერთი ახლა ჩვენ არ უნდა შევცდეთ ერთ რამეში, რომ 2020-ის არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები. უბრალოდ შეუძლებელია მთავრობამ შემოიტანოს და მიიღოს ბიუჯეტი, რომელიც არ იქნება არჩევნებზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენთან არ არის, ეს მთელ მსოფლიოში ესახება, რომ არჩევნების წელი არის მნიშვნელოვანი წელი. და ვინც არის ზემოთ, ის ყოველთვის ცდილობს დარჩეს იქ, სადაც არის. შესაბამისად, ყველაფერს ირგებს თავის თავზე. ვის არ გაუკეთებია ახლა რო ვთქვათ, რომ ესენი არ გააკეთებენ. ანუ ეს ჩვეულებრივი ამბავია. მთავარი არის რა, რომ მე ვერცეთ ბიუჯეტში, ახლა იყო პერიოდი, რომ მართლა ყოველ აბზაცს ვკითხულობდი და აი 2020-ის არჩევნებისთვის მე სხვა შორის გახსოვთ ალბათ 2016-ში ერთადერთი ადამიანი ვიყავ, ვინც ყველა პოლიტიკური პარტიის ეკონომიკური პროგრამა წერილობით შევაფასე. ზუსტად აი როგორც დაიწყება გამოქვეყნება აი ამ ეკონომიკური პროგრამებისა, უკვე მივხედავ მათ კრიტიკას, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რას დაგვირდნენ და ვინ რას აპირებდა და რა დაგაშენდა. პირობითი არის როგორც წესი ეს ეკონომიკური პროგრამებიც. მაგრამ განწყობა მაინც უნდა პროგრამები 2012 წელს იმის თქვენ როგორც რამდენჯერ მახსენეთ 1%-იც რომ შესრულებული იყო, რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯი იქნებოდა სახეზე სხვადასხვა სფეროში. იცი რა, ბიუჯეტი არის სპეკულაციური თემა და ზოგადად მე პირადად მომხრე ვიქნებოდი, რომ სახელმწიფოს მიერ დასახარჯი ფული იყოს რაც შეიძლება ნაკლები. ანუ მცირე მთავრობის იდეის კენვარ, იმიტომ რომ ბევრი პარამეტრია მაჩვენებელი იმისა, რომ მცირე მთავრობა ჯობია. აი ესტონეთის შემთხვევა ვიყოთ. არ გამოვიდა მცირე მთავრობა იმ ფორმით, რა ფორმითაც შემოხსოვს. ეხლა ახალი განათლების მინისტრი ამბობს, რომ უნდა გაიყოს ის სფეროები, რომელიც მის სამინისტროშია მოქცევა და მართლა წარმოუდგენლად არის დაკავშირებული ეს სფეროები ერთმანეთთან. ეს გათვლაც თავის დროზე არასწორი გამოვიდა. გეტყვით, მცირე მთავრობა არ ნიშნავს, რომ კონდეს ცოტა სამინისტრო. მცირე მთავრობა ნიშნავს ფუნქციონალურად მცირე და ბიუჯეტი მცირე, თორე თუ გინდა ორჯერ მეტი ხალხი ყავდეს იქ. ესეც არის. ეს გაზრდის ხარჯებს ახალი სამინისტროს თავისთავად არის ამასთან დაკავშირებული. ჩვენთან მე მესმის აბსოლუტურად რასაც ამბობთ და რა თქმა უნდა, ხა უბრალოდ მოცემულობა გვაქვს ჩვენ ესეთი, რომ არჩევნების წელს ამდენ ხალხს სახში ვერ გაუშვებს და არ გაუშვებს არც ერთი მთავრობა, მით უმეტეს როცა იქ არის უზარმაზარი ადმინისტრაციული რესურსი, ხა მოდი პირდაპირ დავარქოთ ყველაფერს თავის სახელი. მაგრამ ჩვენ რა უნდა გვინდოდეს სამომავლოდ, რომ გავიხედოთ 5 წლით წინ ან 10 წლით წინ, ან საერთოდ ერთი 20 წლის წინ საერთოდ სად ვიქნებით, ნეტა ვიქნებით სადმე, სათვალავში 100 საუკეთესო ქვეყანას შორის მაინც. აი მე ძალიან მინდა წინსვლა დავინახო, აი სტრატეგია, ტაქტიკა, რაღაცა ნიშნები მინდა დავინახო და ვერ ვხედავ სამწუხაროდ. გარდა იმისა, იმ რამოდენიმე ადამიანის მცდელობებისა, რომლებსაც მცდელობები კი აქვთ და რა ამერე. მაინც პოზიტიური განწყობით დავასრულოთ. პოზიტიური, რა თქმა უნდა, მე ოპტიმისტი ვარ ის. დაიწყებთ ხოლმე. რა თქმა უნდა, ამდენი ხანი შემორჩი ამ საქმეს, ოპტიმისტი რო ვარ ზუსტად მაგიტო. ანუ არც ისე შავად არის საქმე, უბრალოდ ჩვენ უნდა მოვინდომოთ და
მივხვდეთ რა შეასაქმე. ვიცით რა, ახლა აქედან რომ წავალ დავუშვათ, ყოველთვის შეგვიძლია თითოეულ ადამიანს ყოველ დღე მივცეთ ხმა ქართულ ეკონომიკას და საკუთარ ჯიბეს, იმით რომ ვიყიდოთ ქართული პროდუქტი. თორემ მთავრობას 4 წელიწადში ერთხელ აძლევ ხმას და მე 4 წელი ელოდები რომ დაპირებული გაგიკეთოს, სამაგერო ჩვენ თავ შეგვიძლია მივხედოთ ყოველ დღიურად და ეს არის 100%-იანი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და შეფასებებისთვის. ტარიელ ზივზივაძე, კარჯის დამფუძნებელი, საუბრობდა ობიექტივის ღამის სტუდიის დასკვნით ნაწილში, რომელსაც ჟურნალისტი ანი გიგნაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა მაყურებელს და მსმენელს, რომელიც 2 საათის განმავლობაში გვადევნებდა თვალყურს. ნახვამდის.